დღეს მოსახლეობის და სასოფლო სამეურნეო აღწერაზე ვისაუბრებთ, რაც 10 წელიწადში ერთხელ ტარდება 2024 წელს. აღწერა იწყება 14 ნოემბერს და გრძელდება 19 დეკემბრის ჩათვლით, თუმცა არის რამდენიმე ადგილი, კერძოდ მაღალმთიანი მუნიციპალიტეტები, მათ შორის მესტიის, ლენტეხის, ყაზბეგის, დუშეთის და ახმეტის მუნიციპალიტეტების მაღალმთიანი დასახლებები, სადაც ნოემბერ-დეკემბრის თვეებში ამინდის შესაძლო გაუარესების გამო აღწერა სექტემბერში ტარდება. წელს სიახლეცაა, მოქალაქეებს შესაძლებლობა გვაქვს თვით რეგისტრაციის მეთოდი ავირჩიოთ და ამისთვის ორი კვირა გვექნება. 29 ნოემბრიდან 19 დეკემბრის ჩათვლით კი საქსტატის ინტერვიუერები კარდაკარის პრინციპით მოსახლეობას უკვე პლანშეტური კომპიუტერებით გამოკითხავენ. აღწერის სლოგანია „გავიგოთ რამდენივად“. Და საინტერესოა, რისთვისაა მნიშვნელოვანი ის ინფორმაცია, რომელიც აღწერის ფარგლებში გროვდება და რა როლს ასრულებს თითოეული ჩვენგანი, თითოეული მოქალაქე ამ პროცესში. თემაზე საუბარს ჩვენ სტუმართან ერთად განვაგრძობთ. ჩვენი სტუმარია საქსტატის აღმასრულებელი დირექტორი გოგიტა თოდრაძე. მოგესალმებით, ბატონ გოგიტა, და მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით, უესალმებით თქვენს ტელემაღურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. 10 წელი არ არის ხა მოკლე დრო და შესაბამისად მოსახლეობას მაინც სჭირდება პერიოდულად იმის შეხსენება, რას აღწერთ და რისთვის არის ინფორმაცია მნიშვნელოვანი, რაც გროვდება ამ აღწერის შედეგად, რომ კიდევ უფრო კარგად გავიგოთ ის როლი, რაც თითოეულ ჩვენგანს როგორც მოქალაქეს გვაკისრია და ის შევახსენოთ ხა მოქალაქეებს და აუხსნათ კიდევ ერთხელ. როგორც მოგიხსენებათ, მოსახლეობის აღწერა წარმოადგენს უნიკალურ შესაძლებლობას შევაგროვოთ უახლესი ინფორმაცია მოსახლეობის სქესობრივ ასაკობრივი შემადგენლობის და დემოგრაფიული მდგომარეობის შესახებ. გარდა ამისა, ის იძლევა შესაძლებლობა შევაგროვოთ ინფორმაცია საცხოვრისის კეთილმოწყობის, ასევე სასოფლო სამეურნეო აქტივობის შესახებ, რადგანაც მოსახლეობის აღწერასთან ერთად პარალელურად ჩვენ ვატარებთ სოფლის მეურნეობის აღწერას და ძალიან დეტალურ ინფორმაციას გვაძლევს ეს, მაგალითად მიწის საკუთრების ფორმების, მაგალითად ხვილფეხარქოსანი პირუტყვის, ფრინველის, ასევე ფუტკრის ოჯახების რაოდენობის და სხვა ნებისმიერი სასოფლო სამეურნეო აქტივობის შესახებ. ნებისმიერი მოქალაქის ჩართულობა ძალიან დიდი მნიშვნელობის ჰქონია, რადგანაც აღწერის პრინციპი გახლავთ სრული მოცვით მოსახლეობის გამოკითხვა და ეს იქნება საფუძველი სხვადასხვა მიმართულებით მტკიცებულებებზე დაფუძნებული პოლიტიკის შესამუშავებლად. აი სხვადასხვა მიმართულებები, აი კიდევ უფრო ღრმადრო ჩავიდეთ ამ თემაში, ინფორმაცია, რომელიც თქვენ ხა ჩამოთვალეთ და რომელიც შეგროვდება და დამუშავდება, ამას ვთქვათ სხვადასხვა სფეროს მიმართულების ადამიანები გამოიყენებენ, უწყებები გამოიყენებენ, კერძო სექტორი გამოიყენებს, თუ ვისთვის იქნება ესეთი ხელშესახები და მნიშვნელოვანი მონაცემები? რა თქმა უნდა, ნუ საჭიროება მრავალმხრივია, ნებისმიერი მოხარებელთა წრე ფართოდ გამოიყენებს ამ ინფორმაციას, რადგანაც აღწერის ფარგლებში ჩვენ შევაგროვებთ ინფორმაციას მოსახლეობის ეროვნული და ეთნიკური შემადგენლობის, განათლების მიღწეული დონის, დასაქმების და ეკონომიკური სტატუსის, ასევე ჯანმრთელობის მდგომარეობის და სხვადასხვა სოციალური აქტივობის შესახებ. საინტერესოა ისიც, აი მეც მაქვს პირადად ეს კითხვა, 14 ნოემბრიდან 29 დეკემბრის ჩათვლით ტარდება აღწერა. აი რის მიხედვით ხდება ხოლმე ამ თარიღის შერჩევა და რატომ მაინც და მაინც ეს პერიოდი? მოგლეთ, ეს დამოკიდებულია იმაზე, რომ მოსახლეობა უნდა იყოს ამ პერიოდში ნაკრებად მობილური, ანუ უნდა იმყოფებოდეს ძირითადად მუდმივ საცხოვრებელ ადგილზე, სწავლის პროცესი უნდა იყოს ასევე მიმდინარე და მთელი ქვეყნის მასშტაბით ამ პერიოდში უნდა იყოს შესაძლებელი ერთდროულად მოსახლეობის აღწერის ჩატარება. თუმცა თქვენ შესავალშივე ახსენეთ, რომ ზოგიერთ მაღალმთიან და ძნელად მისადგომ დასახლებაში გამომდინარე იქიდან, რომ მოსალოდნელია ამინდის გაუარესება და ეს რეგიონები და ეს რაიონები ხასიათდება ძიმე მეტეოროლოგიური პირობებით, როგორც მაგალითად მესტია, ლენტეხი, ყაზბეგი, ახმეტის მუნიციპალიტეტიდან ომალოს ადმინისტრაციული ერთეული და ასევე დუშეთის მუნიციპალიტეტიდან რამდენიმე ადმინისტრაციული ერთეული, აღნიშნულ დასახლებებში აღწერა უკვე მიმდინარე პროცესშია. 18 სექტემბერს დაიწყეთ და 8 ოქტომბრის ჩათვლით ჩატარდება, თუმცა ძირითადი აღწერა დაიწყება 14 ნოემბერს და 19 დეკემბრის ჩათვლით პერიოდში გაგრძელდება.
ای را چطور که نخسنت خبرم داد تا بولی اخت ایریس اخت ایرا گارگول مونیسپالیت تبشی شگذره تو ارایم کد سخته دیدن ادغام ما این میم دیناره پروتکسیا دام میم دیناره بچرکی ده وقت ایرام شگذره تو ارایم کد سخته دیدن ام چریش شه و پاسو تو کات رام دیند مقالیا کاریس گاقه بیسم چونه بله تو کات رام دیند اکتیوریا مسخله و رام دیند چارتولیا رام دیند کارگاد میم دیناره اوبس ای شاید لب تو ارا ام تابزی اسات تاسکونه بیس انشا دگه بیس Yes, we have a lot of David in this process. We have a lot of people in this process, in the municipality. We have a lot of people in this process, and we have a lot of people in this process. We have a lot of people in this communication. We have a lot of social issues, and we have a lot of people in this process. We have a lot of საქართველოს ექნება უახლესი ინფორმაცია მოსახლეობის ქესობრივ ასაკობრივი სტრუქტურის შესახებ. ეს კიდევ ერთხელ უსმევს ხაზს ამ ინფორმაციის საჭიროებას და აუცილებლობას დაგეგმვის და გადაწყვეტილების მიღების პროცესის სრულფასოვნად წარმართვისთვის. Հատոնգ գիտ այդ ատի ձելի գավիտա, որ եթե ստոտխմետի ձրիդան խով, բոլո աղծերիդան, այդ կոյնի դակույրու է բաշեստ ավլան, ադամիան եպտան շեխվետրա, մաչորիս, իմ ադամիան եպտան Հիտ հեգիստրացիազ է ունդը ունդը գադավիտ է թրոգուրդ սիախլ է զետա նամ կոմպոնենտիս չարտված դա շետեգեպից ասել են նշվում։ Մոգլը դավից հեպ իմիտրով մոգեղսեն է բատա, թու կասուլի ատցլիան պերիոց ադամիաս շիատ գենց, ծղիս գանմալով բաշի դա։ Ասեց ինդիկատորի է, ռոմ ինպորմացիան կարմալով ստատիս մի մարդկած դիլի է, դա մոսախլեովիս ռիցխոնով դա, միսի սկեսոբրիվը, ասակոբրիվի տրուկտուրա Հախլ է բուլի է ծրում երեպաց ամտուալ սազրիսիտ։ Ամիտոմ կադացխոտեցրով այզամայինց է խլադացղ է բուլի ոտվիտ հեգիստրացիս մեթոդիս դատեստ, ոտու ես ռաղաց վալդ է բուլի բար, ոմելիս ունդա շեգվեսրուլեպին գանվիտարելուլի է սագմաոտ, որի ատասուզտասամից լիդան չու են թլիանատ գադավետիտ ունացևթաշիգրոյպիս էլեկտրոնուլ սիստեմազ է, դա աղծերեպիս իստորիաշից պիրվելատ իմ դինար է աղծերա իկնեպա պիրվելի շեսածրբլովա պիրվելի ատիտգիս գանոլովաշի, թոտխմետի նոյմբրիդան, նեպիսմիեր մոգալակ ես եքնեպա շեսածրբովա, շեվիտես չյենց վեպ գուերձ է, դա շիավսոս ոնլայն կիտխարի, անու չվենգան դամովկի դեպլատ խոյել գուարի դավրգոլ իմ պիրեպիստույս ռոնլեպից ամաս վեր մուախերխև են, ան արեքնեպա ծուրույլի մագալիտատ դամողուկի դեպլատ շիավսոն ես էլեկտրոլ գիտխարը, մատ խվելավարյանչի կարդակարիս պրինցիպիտ միակ գիտխավեն չյենց մեր մոզադեպուլի Նու մոլոդինի պոզիտի ուրիկովանք ստումցա ռամդենի պրոցենտի անիմա չվենելի իկնեպա, ամիստկվա ծինաստար շեղուզլեպելի է, արսևոս կեղնեպի, արսևոս գամոստիլեպա, սխադասխա գանույթարեմուլի կեղնեպի, սատաց աղնիշուլի արսևովս կեղնեպի, սատաց մի ուխետով դիդիմ ստելովիսը աղնիշլումա մաչույնեմելմա սասուրվել շետեք սվերը միաղծիը, թումցա չէն գեղնեպա շեցավամիսի պիար կամպանիած, ոսախրևովս ինպորմիր է բասած մողողթեն Ձալիան դիդի մետլովա, բատ ոնգոգիտա ունդը դագեմ շիտոբոտ, չու են իստումարի իղոս, ակստատես աղմասրուլ է բել դիրեկտորի, գոգ
გიტა თოდრაძე წარმატებებს გისურვებთ აღწერის პროცესში.